აი ამ ერთ პატარა ჩანთაში ჩაიდება ყველაფერი, რაც საჭირო იქნება აკვარელისთვის. ამას ესე გახსნი. ეს სულ მინდოდა რომ პატარა ზომის ყოფილიყო, რომ ერთ პატარა ჩემოდანში მოწესრიგებულიყო, რომ წამეღო სადმე აკვარელში დასახატად, ანუ უცხოეთში ან თუ გინდა ჩვენ ქალაქში. მოვიგონეთ ესეთი რაღაცა მე და ჩემმა მეგობრებმა. გონება მთლიანად ჩემია, მაგრამ ჩემი მეგობრის დეტალები აწყობილია მის მიერ. გარეთ ნებისმიერ ადგილას, ნებისმიერ დისლოკაციაში შემეძლოს აკვარელით დახატვა. ეს ალბომი რო დავამაგრო, აი ესე. ეს აკვარელი, ფუნჯები და აი აქ დავიწყებ მუშაობას, ნებისმიერი რაღაცის დახატვის უფლება შემიძლია. მინდა შენ ერთი აკვარელი გაჩუქო. ეს აკვარელი სხვათა შორის ძალიან ისტორიულ ადგილას არის დახატული. უყურე? ესენი არის ყველაფერი გაკეთებული უნგრეთში ბალატონთან აკვარელით. მე აკვარელისტი არ ვარ, მაგრამ აი უყურე. ეს არის ეს ნახატი მინდა გაჩუქო. ეს არის კრიშნაიტების სოფელში პატარა ტბა. ვაუ. მე იმედს ვიტოვებ, რომ უფრო მეტად და კარგ აკვარელებს გავაკეთებ. იმიტომ რომ ყველას მოეწონს. წარმატებები შალვას. მადლობა საინტერესო ინფორმაციის გაზიარებისთვის.